დაიხურა სულცა თვითმფრინავებით. დაბლა მანქანები, ტანკები. ჯარი არც კი მინახავს. 103 წლის გიორგი დეკანოსიძე მეორე მსოფლიო ომს იხსენებს. მაშინ 19 წლის იყო და 1941 წელს ფრონტზე ახლად წასული მტერთან ბრძოლაში დაიჭრა. თუმცა ფაშისტურ გერმანიასთან ბრძოლიდან მაინც გამარჯვებული დაბრუნდა. მოგონებები ბევრი და განსხვავებულია, თუმცა ვეტერანების მთავარი სათქმელი ერთი. სასვეტები გადარჩა მოელი საქართველოში ზევაბა. მანევრები რო ქვენ საბრძოლო კატუშა ვაზიანიდან ისვრა და უდაბნოში ვიყავ ჩვენ განლაგებული. კატუშა გამოღმიდან 1 კილომეტრზე და მერე არტილერია ისროდა. არტილერია რო დამთავრდა მერე პეხოტამ გავიარეთ. მეორე მსოფლიო ომში საქართველოს დაახლოებით 9 მილიონი მოქალაქე იბრძოდა. დღეს კი ფაშიზმზე გამარჯვების დღე. 57-მა ვეტერანმა იზეიმა, მათგან უხუცესი 104 წლისაა. 80 წელი შეუსრულდა ჩვენ მეორე მსოფლიო ომის ვეტერანებს. სამაგალითო თაობას, რომელმაც თავისი თავგანწირვის ბრძოლის ფასად ფაშიზმი და ნაციზმი დაამარცხა მსოფლიოში. ერთია ფაქტი, მშვიდობის ფასი არაფერი არ არის. დღეს სხვათა შორის 103 წლის გახდა ჩვენი ერთ-ერთი ვეტერანი მეორე მსოფლიო ომის სულ დარჩენილნი არიან 57 მსოფლიო ომის მონაწილე. 104 წლისა ყავს ყველაზე უხუცესი. ფაშიზმზე გამარჯვების დღესთან დაკავშირებით მეორე მსოფლიო ომის მონაწილეები ერთჯერადად 2000 ლარს, ხოლო დაღუპულთა ოჯახის წევრები 1000 ლარს მიიღებენ. ხელისუფლების წარმომადგენლებმა ვეტერანებს ეს თარიღი ვეტერანთა პარკში მიულოცეს და მელიტონ ქანთარიას ძეგლი გვირგვინით შეამკეს. მიულოცეთ ომის ვეტერანებს და პატივი მივაგეთ მეორე მსოფლიო ომის დროს დაღუპულთა ხსოვნას. ფაშიზმი იყო უდიდესი ბოროტება და რა თქმა უნდა ფაშიზმის დამარცხება არის ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა და შესაბამისად აღინიშნება ეს თარიღი. 300,000 ქართველი შეეწირა როგორც ჩვენი ქვეყნის დაცვას ფაშიზმისგან და ნაციზმისგან, ისე ევროპის გათავისუფლებას ნაციზმისგან. რომ არა ეს მსხვერპლი, ევროპა დღეს არ იქნებოდა ისეთი, როგორიც არის. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ყველამ დააფასოს დღევანდელი დღე და დააფასოს ქართველი ხალხის წვლილი მეორე მსოფლიო ომში ნაციზმის დამარცხებაში. 9 მაისი არის დღე, როდესაც კაცობრიობამ ფაშიზმზე გამარჯვებით ახალი ისტორია დაწერა. ამ ისტორიის შექმნაში კი ქართველებს დიდი წვლილი გვაქვს შეტანილი. დიდ პატივისცემას უდასტურებ ჩვენს გმირ ვეტერანებს და ქეთს ვიხრი მეორე მსოფლიო ომის დროს დაღუპული თანამემამულეების ხსოვნის წინაშე. ფაშიზმზე გამარჯვების დღეს ვულოცავ ჩვენს სახელოვან ვეტერანებს, მათი ოჯახის წევრებს. ვულოცავ ყველას, ვისთვისაც მიუღებელია აგრესია, სიძულვილი, ზიზღი. 9 მაისი ბოროტებაზე გამარჯვების დღეა. ქეთს ვიხრი მეორე მსოფლიო ომში დაღუპული ქართველი გმირების ხსოვნის წინაშე. ფაშიზმზე გამარჯვების დღე აღნიშნეს რეგიონებშიც. ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებმა ვეტერანებს ფულადის საჩუქრები გადასცეს, ომში დაღუპულთა მემორიალები კი გვირგვინებით შეამკეს.